იცოდით რომ 1 ივნისი ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეა. ეს არის დღე, როდესაც მთელი მსოფლიო ყურადღებას ამახვილებს ბავშვების უფლებებზე, მათ ბედნიერებაზე, განათლებასა და დაცულობაზე. ეს დღე შეგვახსენებს, რომ ყველა ბავშვი იმსახურებს სიყვარულს, ზრუნვას და თავისუფლებას. დღეს კი ჩვენი მეგობრები პარკში შეკრებილან, რათა ერთად იზეიმონ ბავშვთა დაცვის დღე და ერთმანეთს გაუზიარონ, თუ რატომ არის ეს დღე ასე მნიშვნელოვანი. იცი მარიამ, მასწავლებელმა დღეს გვითხრა, რომ ყველა ბავშვს აქვს თავისი უფლებები. მაგალითად უფლება, ვიყოთ უსაფრთხოდ, ვსწავლობდეთ და გვქონდეს ჩვენი აზრი. მართლაა? მეც ვიფიქრე იმაზე, რამდენად მნიშვნელოვანია, როცა გვისმენენ. როცა დიდები გვისმენენ, ვგრძნობ, რომ მნიშვნელოვანია ჩემი სიტყვა. ზუსტად. და როცა შენს მეგობარს რაღაც აწუხებს, სულაც არ არის საჭირო იყო დიდი, რომ დაეხმარო. ზოგჯერ მხოლოდ გულით მოსმინა უკვე დიდი საქმეა. ხო, ზოგჯერ უბრალოდ გვერდით დგომაც მეგობრობაა. როცა ვიღაცას უჭირს, არ უნდა ვუთხრათ: ნუ ტირი, არამედ ვუთხრათ: მე შენთან ვარ. მეგობრობას ძალა აქვს, იმიტომ რომ ერთად ყველაფერს შევძლებთ და როცა ვიცით ჩვენი უფლებები, შეგვიძლია სხვებიც დავიცვათ. მაშინ მოდი შევთანხმდეთ: როცა ვიღაც სუსტია, ჩვენ ძლიერი ხვდებით მისთვის. და ერთმანეთის დაცვა დავიწყოთ დღესვე, ამ ბავშვთა დაცვის დღეს. დიახ, პატარა მეგობრები დიდი გულებით.